საღამოშიდობის აღმალოთრომ გვიყურებთ. საინფორმაციო სივრცეში დღეს ერთადერთი თემაა რუსეთ-საქართველოს 2008 წლის ომი. პოლიტიკოსები დილიდან პატრიოტულ განცხადებებს აკეთებენ, სამხედროები ბრძოლის დეტალებს იხსენებენ, დაღუპულთა მშობლები კი შვილებს. მატრიცაში კი დღეს მშვიდობაზე ვისაუბრებთ, რადგან კარგომს, როგორც ცნობილია, ცუდი მშვიდობა სჭირს. მშვიდობის აღდგენა კი ბევრად უფრო რთული პროცესია. მატრიცაში მოძრაობა ქალები მშვიდობისა და უსაფრთხოებისთვის ლიდერი ბანანა მეპუკე. სამშვიდობის ხალხმა დიდი მადლობა მოგზაურებისთვის. 4 წელი გავიდა. დიდი საქმე მშვიდობისკენ თუ ისევ ჯერჯერობით დიდი არ უჩვენს. დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები. პირველ რიგში თქვენ ტელემაყურებლებს. ნამდვილად, მშვიდობა ცოტა რთული მოსაპოვებელია და იტყვიან რომ მშვიდობას შენება ჭირდება, უფრო დიდი დრო ჭირდება და ომი უფრო ადვილია, იმიტომ რომ ამდენი ხნის აღშენებული შეიძლება ერთ წამში და ერთ წუთში დაინგრას. ახლა რამდენიც არის პრაქტიკულად ხო ამბობენ ესეთი გამოთქმას არსებობს, რომ ომი არის პოლიტიკოსების შეცდომის სამხედრო გზით გამოსწორება. პოლიტიკოსები შეცდნენ სამხედროებს დაავალეს და უწევ ატყმა ერთიან. ხო, მე ვეთანხმები პოლიტიკოსებით გამენისეთ ნაბიჯს, რომელიც თვითონ საზოგადოებას უწევს ამ ნაბიჯების გამოსწორება. ზუსტად ჩვენ ვართ ის ადამიანები, მე ვიტყვი ქალები, რომლებმაც ჩვენ თავზე გადავიტანეთ ყველა ეს სიმძიმე, რომელსაც ომის სიმძიმე ქვია, ჩვენ ჩვენი თვალით ნახეთ, ჩვენთვის უახლოესი ადამიანების დაღუპვა და ჩვენ მივედით იქამდე, რომ არ შეიძლება ომით რამე იყოს მოგვარებული. მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობა არის ერთადერთი გამოსავალი ყოველგვარი ურთიერთობებისა ადამიანებს შორის, ყოველგვარი დამოკიდებულებისა და იმ დიალოგისა, რომელმაც შეიძლება მერე შედეგამდე მიგო. ხალობა აქ რამე სპეციფიკურად გამსაზღვრელი ფაქტორია თალბომ. იცით რა არის ხალობა აქ? არის ის, რომ ომის შედეგად მამაკაცები იღებენ იარაღს ხელში და მიდიან საომრად და ქალები არიან ის, რომელიც შეიძლება ითქვა ძალიან ცუდი გამოთქვა, მაგრამ ზურგს უმაგრებენ. ამ შემთხვევაში მთელი ოჯახის სიმძიმე, ტვირთი ამ პერიოდში გადმოდის ქალებზე და თქვენ წარმოიდგინეთ მამაკაცები, რომლებიც დაიღუპენ ამ ომის შედეგად, იმათი ოჯახები რა მდგომარეობაში ჩავარდნენ. აქედან გამომდინარე ორმაგი დატვირთვა აქვს. ამიტომ გადავწყვიტე ჩვენ ქალებმა, რომლებმა ძალიან კარგად ვიცით მშვიდობის ფასი, ვაფასებთ მშვიდობას, ვიძახით არა ომი, არა ძალადობა და ჩვენ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, რომ ჩვენ ქალებმა ავიღოთ ესადავები ხელში და მშვიდობიანად დავიწყოთ დიალოგი და ურთიერთობა იმ რეგიონებთან, რომელიც დღეს ჩვენ და სამწუხარო ჩვენს იურისდიქციაში არ არის. ეს არის ცხინვალის რეგიონი და ეს არის აფხაზეთი. გამიგეთაც ვიცი, თქვენს ორგანიზაციას ძალიან მჭიდრო კავშირები აქვს ქალებთან, ისე ადამიანებთან, ამ რეგიონებში ცხოვრობენ, თქვენ ერთობლივ პროექტებსაც ახორციელებთ. რა თქმა უნდა, მე ხა ვიტყვი, რომ მარტო ქალების მონაწილეობა აქ არის ერთ-ერთი სეგმენტი, მაგრამ არა საკმარისი. მნიშვნელოვანია აგრეთვე, რომ კონფლიქტის მოგვარებაში, დობის აღდგენაში, ჩვენ და სამწუხარო დღეს ესე ვლაპარაკობ, დობის აღდგენაში ჩაერთონ ის ადამიანები, რომლებიც უშუალოდ მონაწილეობდნენ შეიარაღებულ ბრძოლებში, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც ბარიკადების სხვადასხვა მხარეს იდგნენ და დაჯდებიან მოლაპარაკებების მაგიდასთან, ეს იქნება ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯი. ამისთვის ჩვენ ქალები ვამზადებთ ნიადაგს იმისათვის, რომ ეს ადამიანები დავსვათ ერთმანეთის პირისპირ რგვალ მაგიდასთან და გაიმართოს დიალოგი და მოლაპარაკებები. ეხლა რო გითხრათ, რომ ჩვენ ეს დღეს დავიწყეთ და დღეს მიმდინარეობს, მოვიტყუებ, იმიტომ რომ ჩვენი საქმიანობა დაიწყო ჯერ კიდე 90-იანი წლიდან და ორგანიზაცია, რომელიც პირველად ჩვენ დავაფუძნეთ, ერქვა ომის ინვალიდთა და დაღუპულ მებრძოლთა მეუღლეთა კავშირი. ჩვენ ვიყავით ის მეუღლეები, რომლებმა მთელი სიმძიმე აი ამ ორი კონფლიქტისა, იმდროინდელი ორი კონფლიქტისა ჩვენ თავზე გადავიტანეთ. ეს იყო ცხინვალის რეგიონი და აფხაზეთი. ჩვენ გავერთიანდით და ხელი ჩავჭიდეთ ერთმანეთს, იმიტომ რომ ვიცით, რომ ის პერიოდი ძალიან რთული პერიოდი იყო, იყო ძალიან სოციალური კრიზისი, ეკონომიკური კრიზისი და აი ამ პერიოდში გავიტანეთ ერთმანეთი. თქვენ წარმოიდგინეთ, რამდენად რთული და მძიმე იყო იმ ბავშვებისთვის, რომლებიც
იმ შემთხვევაში დარჩენ დაობლებული, მშობლები გაოგნებული და არ იცოდნენ რა უნდა გაეკეთებიათ. ზუსტად ეს ამ შემთხვევაში ჩვენი ორგანიზაცია იყო ერთ-ერთი სხვა ორგანიზაციებთან ერთად, რა თქმა უნდა, რომლებმაც აი ესეთი ნაბიჯები გადაკრა, შეკრა ეს ადამიანები და უწევდა სხვადასხვა დახმარებებს. მაგრამ რაღაც პერიოდის შემდეგ ჩვენ თქვით, რომ ეს არ არის ჩვენთვის საკმარისი, ჩვენ გვინდა უშუალოდ ჩავერთოთ სახალხო დიპლომატიის მიმართულებით დიალოგისა და მოლაპარაკებების პროცესში. იცით რა არის, ჩვენ კონტაქტების ძებნა დავიწყეთ და თქვენ წარმოიდგინეთ 2002 წელს რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია, უბრალოდ 9 არასამთავრობო ორგანიზაცია შევიკარით ერთ გუნდად და სახალხო დიპლომატიის მიმართულებით შევდიოდით უშუალოდ ცხინვალში და შევდიოდით უშუალოდ გალში, სადაც ქონდა ორმხრივი შეხვედრები და მართავდით დიალოგსა და მოლაპარაკებას. მე ვთვლი, რომ ეს იყო ის პირველი ნაბიჯები, საიდანაც დღემდე გრძელდება ჩვენი ურთიერთობა. დღესაც გვაქვს ურთიერთობა, აი ამ ბოლო ომის შემდეგაც. დიახ, მაქვს ურთიერთობა, მაქვს ურთიერთობა, ეს ურთიერთობა არ შეგვიწყვეტია და 2008 წლის შემდეგ ჩვენ ვიყავით პირველნი, როდესაც ომი ჯერ კიდე არ იყო დამთავრებული აგვისტოს თვეში. დაურეკეთ ჩვენ პარტნიორ ორგანიზაციებს და უთხარით, მოდით დავსდეთ და ვილაპარაკოთ მშვიდობაზე. მათ გაკვირვებას და გაოცებას საზღვარი არ ქონდა და ისიც მითხრეს, რაზე უნდა ვილაპარაკოთ მშვიდობაზეო? და უთხარი, დიახ, თუ ჩვენ ახლა არ დავიწყეთ ამაზე საუბარი, მე თანთან უფრო გართულდება. და ზუსტად 2008 წლის ოქტომბრის დასაწყისში, პირველი თვეები იყო, ჩვენ გავაკეთეთ შეხვედრა და ყველას გაუკვირდება, მაგრამ ამ შეხვედრაში მონაწილეობდა ის ადამიანები, რომლებმაც ხეობები დატოვეს, ეს იყო დიდი და პატარა ლიახვის ხეობის წარმომადგენლები და ეს იყო ცხინვალში მცხოვრები ადამიანები. როგორ მიმდინარეობს ხოლმე ეს შეხვედრები? აი, რაზე საუბრობთ? რა არის განხილვის მთავარი თემა? მშვიდობა ძალიან მრავლის მომცველი სიტყვა. ძალიან ჩვენ მე რო გითხრათ, რომ ადვილია, არ არის ადვილი. საკმაოდ რთულია მშვიდობაზე საუბარი. მიდის რაღაც ბრალდებები ხო ერთმანეთის? პირველი რაღაც გარკვეული პერიოდი იყო ესეთი ურთიერთდანაშაულება, ურთიერთსაყვედური, მაგრამ რამდენიმე დღე როცა მიმდინარეობს ეს შეხვედრა, პირველი დღის შემდეგ ეს თემა იკარგება და მე ამოტივტივდება ის ძველი ურთიერთობების დამოკიდებულება, რაც აკავშირებდათ ამ ადამიანებს წლების განმავლობაში. მე იხსენებენ მეზობლებს, ნათესავებს, ახლობლებს და როდესაც ამას ახალგაზრდები უყურებენ, რომლებიც ამ პროცესებში ყავს ჩართული, ისინი გაკვირებულები არიან, როგორ არ ჩხუბობენ, როგორ არ აქვთ ერთმანეთთან შუღლი პირიქით. შემდეგ ისეთი თბილი და მეგობრულ ურთიერთობაზე გადადიან. Ну, მე ვიტყვი, რომ პირველი შეხვედრები იყო ესეთი. ძიმე, რთული, მაგრამ მე შემიძლია ვთქვა, რომ ბოლო შეხვედრები უკვე ორიენტირებულია ერთობლივ საქმიანობაში. არის შიში, რომ კიდე მოხდება რამე რეგიონში? არა, მაგის შიში არ ქონდათ. ბოლო შეხვედრაზე ბოლოს ქონდა ივნისის თვეში შეხვედრა, ესეთი შიში არ ყოფილა, რომ რაღაცა უნდა მოხდეს, ერთმანეთს უნდა ისევ ომი დაიწყოს, ესეთი შიში არ ყოფილა. პირიქით, ეს შეხვედრა იყო, მე ვიტყვი, ერთ-ერთი კონსტრუქციული შეხვედრა. არსებობს სახალხო დიპლომატიაში ესეთი მრავალარხიანი დიპლომატია, მიმართულებები, ნაბიჯები ამ სახალხო დიპლომატიის და ზუსტად აი ამ მრავალარხიანი დიპლომატიის მიმართულებით იჯდნენ და მსჯელობდნენ ორივე მხარის წარმომადგენლები. მე რაში გამოიხატება მრავალარხიანი ცოტა? აი, მაგალითად, იქ არის ქალები პოლიტიკაში, ანუ როგორ შეიძლება ხელი შეეწყოს და ერთმანეთის გაძლიერება, ეკონომიური საქმიანობები, სამშვიდობო პროცესები, სამშვიდობო პროცესები დიპლომატიის მიმართულებით, ანუ როგორ მოხდება მისი პიარი, როგორ წარიმართება, რომ საზოგადოებაში ცნობიერება და დამოკიდებულება შეიცვალოს და ზუსტად ესეთ კონკრეტულ თემატიკაზე რომ მიდიოდა საუბარი, კონკრეტულად გეგმავდნენ, რომ ერთი და იგივე დროს, ერთი და იგივე საათზე ჩაეტარებიათ ერთნაირი ღონისძიებები, რომელსაც ერთმანეთთან კოორდინირებას მოახდენდნენ. ჩვენ და სამწუხარო დღეს ესე ხშირად ვერ ხდებიან ინტერნეტის, Skype-ისა და სხვადასხვა დღეს არსებული თანამედროვე ტექნოლოგიების. რა არის ძირითადი თემა, რაზეც ვთქვათ, თანხდებით და რა არის ძირითადი თემა, რაზეც ვერ თანხდებით? ძირითადი თემა, რაზე ჩვენ თანხდებით, ის რომ
არიან ძველგაზრდები, ანუ ძველად. კი ბატონო, გასაგებია. რომლებიც ერთად წლების განმავლობაში ცხოვრობენ და არიან ახალგაზრდები, რომლებიც საერთოდ არიციან, საერთო კულტურა თუ აქვთ, საერთო ურთიერთობები თუ აქვთ და ვთანხმდებით იმაზე, რომ ასეთ პროცესებში აქტიურად და მასიურად უნდა იყვნენ ახალგაზრდები ჩართული. თანხმდებით იმაზე, რომ უნდა შეიცვალოს დამოკიდებულება და ცნობიერება საზოგადოებისა ყველა ამ პროცესებისაგან. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ეს ძალიან ბევრია დამოკიდებული, რამდენად მივაღწევ ჩვენ მშვიდობა საზოგადოების დამოკიდებულების ცნობიერების შეცვლაზე. ეხლა რაზე არ ვთანხმდებით? ყველას გვაქვს ჩვენი აზრი და მიდგომა. ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრია იმ პოლიტიკურ მდგომარეობაზე, რაც არის დაუშვა ცხინვალში, აფხაზეთში ჩვენთან და ჩვენ ვერ თანხმდებით იმაზე, რომ მათი დამოუკიდებლობა ჩვენთვის არის მიუღებელი. ეს იციან, ამას ხმამაღლა ესე დეკლარირებულად არ ვაკეთებთ, მაგრამ თვლიან, რომ ეს მიუხედავად ჩვენი სხვადასხვა აზრისა და შეხედულებისა, მაგაში მათაც აქვთ განსხვავებული აზრი, რომ დაბრუნდნენ საქართველოში. იცით რა არის? საქართველოს დაბრუნებაზე ყოველთვის როცა მიდის საუბარი, თავს იკავებენ, არც არას ამბობენ და არც ის. მაგრამ იციან, რომ ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრია და გვითქვია და მე მითქვია, რომ არასდროს ტერიტორიას არავინ არსად არ წაიღებს, ვერსად ვერ მოიკიდებს და სხვაგან. ეს არის ტერიტორია, რომელიც არის ხელშეუხებელი და რომელშიც უნდა ცხოვრობდნენ ის ადამიანები, ვინც საუკუნეების განმავლობაში ცხოვრობენ. ეს არიყვნენ ქართველები და ოსები, ერთად ცხოვრობდნენ, ქართველები და აფხაზები ერთად ცხოვრობენ. ასე რომ ამ თემაში ჩვენ ხშირად არ ვეთანხმებით ხოლმე, მაგრამ ვერიდებით ხოლმე, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ მაინც პოლიტიკის გადამწყვეტები. რა თქმა უნდა, ქვემოდან ზემოთ ზემოქმედება შეგვიძლია, გვაქვს ერთობლივი რეკომენდაციები. რამდენად შედეგიანია ეს? ხო არ არის ეს უბრალოდ რომ იკრიბებით, საუბრობთ, პირადი მეგობრობა გაქვთ ამ ადამიანებთან, მაგრამ მთლიანად პროცესზე რამდენად შეიძლება ამან იმოქმედოს? ეს არის ზუსტად მიმდინარე პროცესები, რომ ჩვენ გვაქვს ერთობლივი რეკომენდაციები შემუშებული, როგორ ვხედავ ჩვენ აი ამ პროცესების წარმართვას, ანუ საზოგადოების დონეზე როგორ ხედავს თვითონ საზოგადოება და ხალხი ამ პროცესებს. რა თქმა უნდა, ამ რეკომენდაციებს ჩვენ ვაწვით შესაბამის სტრუქტურებს, ნუ სახელმწიფო სტრუქტურებზე. ჩვენ გვაქვს რეინტეგრაციის სამინისტროსთან ურთიერთობა, რომ როდესაც ისინი მიდიან ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატში, ეს ჩვენი რეკომენდაციები იყოს გათვალისწინებული, ჩვენი ხმა იყოს გაგებული. ხა ჩვენ ძალიან ბევრი ქონია კონკრეტულად ერთი ესეთი თემა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ეს იყო საფლავების მონახულების თემა. ჩვენ მქონდა შეხვედრა ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატის წარმომადგენელ ქალბატონებთან და გადავეცით პირადად, ერთ-ერთი რეკომენდაცია იყო ის, რომ აუცილებელია საფლავების მონახულება. ხა ჩვენ როგორც არ უნდა გავიქცეთ, კავკასიაში მცხოვრებლები გვაქვს, ჩვენი ტრადიციები გვაქვს, ჩვენი შეხედულებები აქვს და არსებობს ისეთი დღეები, როდესაც მშობლებს უნდა თავიანთი შვილების მონახულება. ეს უნდა იყოს შესაძლებელი, თუნდაც ამ ერთი დღის განმავლობაში. ჩვენ არ ვამბობთ ერთი დღის განმავლობაში უნდა, ანუ უნდა მოხდეს უსაფრთხოების უზრუნველყოფა ორივე მხრიდან, რომ შეძლონ გადავიდნენ, მოინახულონ საფლავები და თუ სურვილი აქვს გადმოვიდნენ იქ სადაც ცხოვრობენ. ეს იყო ჩვენი ერთადერთი მოთხოვნა. ჩვენ ძალიან გვინდა, ეხლა თქვენ იცით, რომ არის სამედიცინო დახმარებები, რომელსაც არის სპეციალური რეამობილები გამოყოფილი, ჯანდაცვაში არის პროგრამები, სადაც მაგალითად იყო ესეთი შემთხვევები, როდესაც შეზღუდვები ჰქონდათ, რომ გადმოსულიყვნენ, სასწრაფოს ოპერაცია ჭირდებოდათ, გადმოსულიყვნენ და ოპერაცია ჩაეტარებინა. ჩვენი მოთხოვნა იყო, რომ ეს გაჟღერებულიყო და შესაძლებლობა მიცემოდა იმ ადამიანს, გაეკეთებინა არჩევანი, სად უნდა მკურნალობა, უნდა საქართველოში, უნდა რუსეთში თუ ნებისმიერ საზღვარგარეთის ქვეყანაში. ეს არის მისი არჩევანი. და ჩვენ თავაზობთ, რომ მიეცით ამ ადამიანებს უფლება, რომ სადაც უნდა, თუ უნდა საქართველოში, არის შესაძლებლობა, არის მაგისთვის სპეციალურად მანქანები გამოყოფილი, გადმოვიდნენ საზღვარზე და გაიკეთონ ოპერაცია. იმიტომ რომ მე ვიცი, რამდენიმე ადამიანს სურვილი ჰქონდა და ისინი არ გამოუშვეს და დაიღუპენ. ესეთი ის, რაც შეიძლება
მოგوارებადი იყოს თუმცა უბრალოდ კონკრეტულად ადამიანებზე და კონკრეტულად ადამიანებზე დიახ აი ამ შემთხვევაში არა პოლიტიკური მდგომარეობის მოწესრიგებაზე ეს შავ დეგ უფრო მნიშვნელოვანიც არის როდესაც კონკრეტულ ადამიანებზე ეს არის სახალხო დიპლომატიის მიზანი და არსი რომ კონკრეტულად გავდივართ ადამიანებზე რომ მათ გაუმჯობესო ცხოვრება რომ მათი უფლება არ იყოს შელახული თქვენ ზანით რომ როდესაც იკრიბებით ეგრეთ წოდებული თქვათ ძულგაზრდები როდესაც მონაწილეობენ თქვენ შეხვედრებში იხსენებენ თავიანთ მეზობლებს თავიანთ მეგობრებს არის ეს რაღაც მოკითხვის გადაცემა გადმოცემების გატანება შეიძლება საჩუქრების აი ესეთი ადამიანური რაღაცები ხო ეხა მოდით ესე თქვა წერილების გატანებას ვერიდებით ხოლმე იმიტომ რომ პრობლემები არ შეექმნას მაგრამ სიტყვერად ხდება ხოლმე გადაცემა რომ მოგვიკითხეთ ესა და ესა და ის ჩემი მეზობელი იყო მე აღმოჩნდებიან რომ ამ შეხვედრაზე ორი მეზობელი სულიად შემთხვევით რომლებიც წლების განმავლობაში ერთად ცხოვრობდნენ აღმოჩნდნენ და სხვა ისიც რა ის დამოკიდებულება მაშინვე იცვლება ის დამოკიდებულება სხვანაირ მიმართულებას და სხვანაირ სახეს იღებს მე არ შემიძლია არ თქვა ჩვენ შეხვედრაზე იყო ესწრებოდა ახალგაზრდა გოგონა რომელიც იყო 25 წლის თქვენ წარმოიდგინეთ 20 წლის განმავლობაში მიმდინარეობდა იყო ეს დაძაბული მდგომარეობა და 20 წელია წელს პრაქტიკულად ხო და რამდენი წლის იქნებოდა ეს ახალგაზრდა ბავში და ეხა და ესეთი რაღაცა თქვა მე არაზროს არ მეგონა თუ ქართველებთან წამოვიდოდი და მშვიდობაზე ვილაპარაკებდი მე ვთვლი რომ ეს იყო საუკეთესო შეფასება აი ამ ჩვენი შეხვედრებისა და რატო როდესაც იყო 2008 წლის კაცი ჭამიები გონი ვარ ესე არის ანგარიშ არა არა როდესაც იყო 2008 წლის ომი და მისი ის ეს ახალგაზრდა გოგონა თავის ორ შულთან ერთად მოხდა დაბომბვის ქვეშ და თქვენ წარმოიდგინეთ ისე შეეშინდათ ბავშვებს რომ ცხინვალში ერთი წლის განმავლობაში არ ბომბდებოდნენ და მე როდესაც შევთავაზეთ რომ წამოიყვანეთ ის ადამიანები რომლებმაც უშუალოდ დაზარალდნენ ამ 2008 წლის შემდეგ ესეთი რაღაცა თქვა რომ მე არ მეგონა თუ ქართველების გვერდით დავშდებოდი მაგრამ როდესაც მე ვიხსენებ ჩემი შვილის შეშინებულ თვალებს მე გადავაბიჯი ამას ყველაფერს და დღეს მოვედი და ვზივარ და ვლაპარაკობ შვიდობაზე მე ვთვლი რომ აი ესეთი შეხვედრები არის ყველაფრის მთქმელი და ყველაფრის მომცემ ძალიან დიდი მადლობა მანამ მიბუკე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი შვიდობაზე საუბარს გავაგზელებ გადაცემის შემდეგ ნაწილში მატრიცაში მწერალი და პუბლიცისტი გურამ ოდიშარია რეკლამის შემდეგ აგვისტო როგორც ჩანს ქართველებისთვის კონფლიქტური თვე არის. რუსეთ საქართველოს 2008 წლის ომის გარდა აგვისტოში დაიწყო ომი, რომელსაც აფხაზეთის ომი ეწოდება, ზუსტად 20 წლის წინ, 14 აგვისტოს. 20 წელია საქართველოს ხელისუფლების მცდელობა აღადგინოს კავშირი ყოფილ ავტონომიურ რესპუბლიკასთან უშედეგოა. მატრიცაში მწერალი და პუბლიცისტი გურამ მოდიშარია. სამშობლოზე ბატონო გურამ მადლობა მოგზაურობისთვის. ბევრ საკითხზე მინდა თქვენთან საუბარი, მაგრამ მოდი ჯერ მშვიდობაზე ვისაუბროთ. ომის წლის თავთან დაკავშირებით მუდმივად გვექნის რაღაც პატრიოტული რიტორიკა ტელევიზიით, კლავ რაღაც ძლევამოსილებაზე საუბარი. სწორია ეს თუ ჯობსო დავივიწყოთ ომი და ვიყოთ ორიენტირებული მომავალზე და ვიყოთ ორიენტირებული მშვიდობაზე და მეგობრობაზე. ხო, რა თქმა უნდა, მშვიდობა ეგ არის უპირველესი ღირებულება და ну, ასე არის სამწუხაროდ რომ მშვიდობა ყოველთვის ბავშვის ნაბიჯებით დადის ნელა და უცებ მისი ეფექტი თითქოს ნაკლებ თვალშიც აცემია და ომი ეს არის ნადირივით დაბოგინობს, დაშლიგინებს ამ პლანეტაზე და ამიტომ ესე იგი მაგრამ პატარა აგურ შეუძლი აგურის ნახევარს უზარმაზარი შენობა რომელსაც წლების განმავლობაში ადამიანი აშენებდა რომ დაანგრიოს და გაასუროს მიწასთან ერთი აფეთქება ის კი შენდებოდა თქვა 10 წელიან მეტიც ხომ ხო და ამიტომ მომი და მშვიდობა განსაკუთრებით ჩვენ ვიწვნიეთ და საერთოდ ეგ მშვიდობა იცით რომ გურიაში ეს გურულებიანობა ჩვენის ადგილზელო არის და არის სხვადასხვა დამოკიდებულება ქართველი კაცის ერთი არის რომ თქვათ ირონიული დამოკიდებულებაც რომ აი მოვიდა მშვიდობის მაძიებელი მოვიდაო ამ თქვათ იყო ამ მშვიდობის მტრედია ეგ კაცი და რა ცოტა ირონიზირებული ეგ მშვიდობა მაგრამ როდესაც თქვათ სუფრას მოსხდებიან უკვე მთელი სერიოზულობით ამბობენ მშვიდობის სატრიძელოს ანუ ჩვენი მშვიდობა არის ამ ირონიასა და ამ ძალიან დიდ სერიოზულობას შორის პათოს შორის და არის კიდევ შეიძლება აქ დამცავი მექანიზმი ამიტომ რომ აი ძალიან სერიოზული
სერიოზულად რო უყურო ყოველას ჩარლი ჩაპლინი ამბობდა რომ აი სიცილი რო არ შეგვეძლოს ადამიანებს ჩვენ დავიღუპებოდითო და ალბათ ესეც დამცავი საშუალებამით ვიცავთ და თქვენ სწორი თქვით რომ აგვისტო ეგ რაღაცა დაგვებედა ეს პედისწერა თითქოს რომ ერთი ომი 14 აგვისტოე აფხაზეთში დაიწყო მი და 8 აგვისტოც კიდევ ხო და რაღაც საშინელი თუ არა მარტო ცხელა არამედ არის ყველაფერი ერთად არ უნდა ერსება არც იმ ომს არც ამ ომს მაგრამ ეს აგვისტოს ბრალი არ არის ალბათ აგვისტოს ვერ დაუბრუნდება აგვისტო სოფლიოში აგვისტოა და ყველაფერი წოცასე რაღაც რისი ბრალია რომ ჩვენ აი 20 წლის განმავლობაში ვომობთ პირდაპირ უცხოდ ვომობთ ხომ დრო წელიწადში ჩვენ ქონდა აფხაზეთის ომი, ჩვენ ქონდა ცხინვალის პირველი ომი, ჩვენ ქონდა სამოქალაქო ომი, ჩვენ ქონდა რუსეთ-საქართველოს ომი, 4 ომი 20 წლის განმავლობაში. ესეთია, კარგი შედეგია. ხო, რა თქმა უნდა, ეგა ძალიან რთულია ახლა რო ვიხსენებ ეს 20 წელი საიდან დაიწყო უპირველეს ყოვლისა 9 აპრილი მახსენდება, ეს არის ის პერიოდი და ის დრო და ის 9 აპრილია ზუსტად, როდესაც საბჭოთა კავშირის უზარმაზარი ქვეყნის შეარაღებულმა შეურომი ძალების ნაწილი სპეცნაზი ეომმა, მე მგონი უკანასკნელად ალბათ საკუთარ ხალხს ეს ფოთ თბილისში ცენტრში და ამ ომში დამარცხდა საბჭოთა კავშირში დამარცხდა, ამიტომ რომ აქ 20-21 ადამიანი დაგვეყოფა, მაგრამ მეორე ხარჯი, მაგრამ ხო დამარცხდა. და ამის შემდეგ ჩვენ რაც გამოაცხადეთ დამოუკიდებლობა, ნუ ყველა ნი ვამბობდით რომ ჩვენ ვაშენებთ შვეიცარიასავით ვიქნებით, გავყიდით ღვინოს, გავყიდით მინერალურ წყლებს და ყველაფერი კარგად იქნება ჩვენთან და საუბედუროდ დაიწყო ომები. ანუ თვითონ შიგნით დაიწყეთ. ახლა მოვიხსენებრე თბილისის ომს. ზუსტად იმ ადგილას, რუსთაველის პროსპექტზე, სადაც საბჭოთა კავშირი დამარცხდა, ხო დამარცხდით მერე ჩვენ ქართველები. რა თქმა უნდა, ახლა ბავშმაც იცი ის ახლა რუსეთის პოლიტიკაც, მისი აგრესიული ქმედებები დრო გამოშვებით, იცი სხვა ქვეყნების ინტერესებით ბავშმაც დღეს, მაგრამ აი უფრო მეტად მე ვფიქრობ, გოგი რომ უნდა ჩაუღორმავდეთ აი ჩვენ საკუთარ თავ, ჩვენ საკუთარ ქმედებებს, რომ საკუთარ თავთან არ დავმარცხდეთ. არა და ზუსტად რუსთაველის პროსპექტზე ხდება ჩვენთან ყველაფერი. აი ეს ამბი ვთქვა, რუსთაველის პროსპექტმა გააცილა პირველი პრეზიდენტი, მეორე, მესამე, რომელიც დღეს ხავს, ასევე ფაქტიურად 7 ნოემბრის 2007 წლის შემდეგ წავიდა ეს პროსპექტმა გააკეთა, მაგრამ ეს ჩვენი უბედურებაა. ხო, ეხა აგვისტო, ეხა პროსპექტი, ეს ხოლმე რაღაც სიმბოლოებია, მაგრამ სიმბოლოში ჩვენში ხდება, ხო ეს? ხო, ეს ყველაფერი ჩვენში ხდება. ჩვენ თუ ეს არ დავალაგეთ, ანუ ჩვენ თუ ვერ ვიპოვეთ ის საფრთხეები, რომ ჩვენ ერთად შეგვიძლია გავაკეთოთ, გადავწყვიტოთ ჩვენი პრობლემებს მოვერიოთ, ჩვენ ყოველთვის დავმარცხდებით, აი ნებისმიერი დაგვამახსენებს. ეხა მე ისტორიკოსი ვარ და ბევრი რამ ახსენდება ისტორიიდან, იყო ასეთ ნაბუქოდონოსორი, უზარმაზარი ძალის და სახელმწიფოებრიობის ესე იგი შემნარჩუნებელი, დიდხანს მეფობდა და არის ერთი პერიოდი, როდესაც ეუბნება ყველას, რომ ეხა უნდა დავეცე ისრაელს და თავისი ვეზირები ეუბნებიან, რომ არ გააბედო, არ გააკეთო, რატო? იმიტომ რომ ეხლა ებრაელებს ძალიან უყვართ ღმერთი და ძალიან დიდი ერთობა აქვთ. ანუ უყვართ ღმერთი და ადამიანები, როგორც ქრისტემ გვასწავლის და ვერ მოერევი, როგორ 10-ჯერ ნაკლები ჯარი ყავთ, როგორ ვერ მოერევი და იწყებს ომს და მარცხდება სასტიკად. იმიტომ რომ ერთიანობა ჰქონდათ ებრაელებს ხოლმე. შემდეგ გადის წლები და ისამბობს აი ეხლა ისე უნდა შურივიძიო. მაშინ მეზრიმა უთხრეს კი შეგძლია გააკეთო, იმიტომ რომ ეხლა არეულები არიან, არც ღმერთი ახსო, არც ერთობა ახსო და ეხლა შეგძლია თავისუფლად და შედის ნაბუქოდონოსორი და ამარცხებს უკვე სასტიკად ებრაელებს. ხო და ეს ისტორიის მაგალითები ალბათ ჩვენთვისაც უნდა იყოს ყურადსაღები და განსაკუთრებით ის მაგალითები, რომელიც ჩვენ თვითონ გავიარეთ და გამოვიარეთ. ხო და მე ვფიქრობ, რომ აი ეს უბედურება ერთ-ერთი ის არის, რომ ხშირად და ეხლა განსაკუთრებით დღეს, როდესაც ხელისუფალი და ხელისუფლება საერთოდ მოვალეა, რომ როგორმე გაერთიანოს, როგორმე შეკრასები, ყველაზე დიდ და ვისაც არ ეთანხმება, გახსოვთ ჯეფერსონის სიტყვები, რომ შეიძლება თქვენაც არ ვეთანხმებოდე, მაგრამ სიცოცხლეს გავწერა იმისათვის, რომ შეხერდეს თქვენი აზრი. მე მერე გამოვა სხვას ვიტყვი, ხო? აი ეს მომენტი არ არის ქვეყანაში. დამინდა ისიც კითხოთ ბატონ გურამურ. ხალხო მანას ვისაურებით სახალხო დიპლომატიაზე და თქვენ ჩართული ხართ ამ პროცესებში, იყავით ჩართული ყოველ შემთხვევაში. პოლიტიკოსი რო გახდეთ არის, მოგილოს ეს თქვენ ამ მეგობრებმა აფხაზეთში. თუ გაიგეს თქვენი ამბავი. ხო, ნუ ეხა ვინ როგორ შეხედა, ვინ როგორ, როგორც ახაც, ხო? მაგრამ ერთი რაც არის, როდესაც სახალხო დიპლომატიაზე ამბობთ. აი, სახალხო დიპლომატიაზე. კითხო ვერ დავამთავრე, სხვა გამიხსნა მე ზაზი, ხო? მეცდები დაგასწარი. კი არაუშო. რითი უნდა დაიწყოთ? დიდი შერიგება, დიდი მშვიდობა.
მოდიმოდა ეს საუბარი რომ ბოდიში არის მოსახტელი ანუ ორივე მხრიდან შეიძლება შეიძლება ჩვენი მხრიდან შეიძლება მხარეებიც არ არის საერთოდ იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ყველანი ადამიანები ვართ აი ეს რაღაც ესეთი სენტიმენტური დავარქვა თუმცა ესეთი სენტიმენტური ნაბიჯები ახასიათებს ადამიანს და ამ სენტიმენტობაზე და სხვა ადამიანები ჭირდება ამის გაკეთება უნდა გავაკეთოთ და როგორ უნდა გავაკეთოთ ხო რა თქმა უნდა უნდა გავაკეთოთ იმიტომ რომ ჩვენ ახლა ამ შემთხვევაში კონკრეტულად აფხაზებს და ოსებს საუბრობთ ესე შემდეგ აი ახალ გვაქვს ესეთი უზარმაზარი პრობლემა რომელიც ვერადოვერ დავძლიეთ იმიტომ რომ ძველი ხედვით ძველი გადაწყვეტილებებით ვაკეთებთ ამ საქმეს და არ ახალი ხედვით და ერთი და იგივეს ვიმეორებთ წყობის განმავლობაში და თქვენ ბრძანეთ რომ ომის პათეტიკა მაღალი იყო მაღალი არის და დღესაც ხშირად ისმის ხოლმე რომ უნდა ვიყოთ ძლიერი ძლევამოსილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ამ დროს გვავიწყდება რომ ოსები და აფხაზები ეს არ არის მარტო კვადრატული მეტრები და ეს არ არის მარტო ტერიტორია და რაღაც თაგორები და სხვა ეს არის იგივე ჩვენი ხალხი რომელთაც ერთად ჩვენს მათი ხალხი ვართ ვაშენებდით ჩვენ ერთობლივ ქვეყანას და იქ გაწყდა რაღაც ძაფი გაწყდა ხო ჩვენ გვყავს ხალხი რომლებიც ამ ძაფის აღმდგენელია მაგრამ სამწუხაროდ არავის არ გამოუენებია არავის არ არავინ არ იხმო ეს ხალხი. სახალხო დიპლომატიაზე ხშირად გაიგონებთ ხოლმე რომ აი სახალხო დიპლომატია რა არის? ნუ ვერაფერს ვერ აკეთებენ, აი კი ხვდებიან წლების განმავლობაში და ასე შემდეგ. ნუ რა შედეგი და ასე შემდეგ. მაგრამ სახალხო დიპლომატია მაშინ არის ძლიერი, როდესაც სახალხო დიპლომატი ხელისუფალთან კარგ ურთიერთობაში, ანუ შეხვედრებიდან ჩამოსული სახალხო დიპლომატი თავის რჩევებს, თავის რეკომენდაციებს აძლევს ხელისუფალს და ის ამას გამოიყენებს, იმიტომ ხელისუფალი და ხელისუფლება გადაწყვეტილების მიმღებია, ვთქვათ, მოილაპარაკეთ რომ მოდი შევწყვიტოთ სროლა, მოდი ნუ არ გვინდა იქ პარტიზანების ესე იგი დაჯგუფებები და ასე შემდეგ სიტყვაზე ვიზარდეთ. მოდის მოილაპარაკეთ კი და ეუბნება თავის იმას მთავრობას რომ აი ასე გასაკეთებელია ის კი არა აგძელებს ასე პათოსს რომ არა ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ რომ ფეხქვეშ მიწა უნდა იწოდეს ჩვენი მტრის ფეხქვეშ და ასე შემდეგ და მაშინ რა თქმა უნდა უშედეგოა მისი და პაივრი ასეთი რჩევა ყოფილა. აი რაც მე მომსრევა, რაც მე დავდივარ, რომ ხშირად ყოფილა ამ კონფერენციები, უამრავი შეხვედრა, სემინარები, რომელიც ფაქტიურად ფუჭად გავიწავიდა წყალში ჩაყრილ შრომასავით. ამ შემთხვევაში, როდესაც აფხაზეთზე და სამხრეთოსეთზე საუბრობ, სიმალზე საუბრობ, სახალხო დიპლომატია არის თუ არა მართლა ძალიან ქმედითი ზუსტად იმიტომ, რომ აქ არის საუბარი, ვთქვათ, ორ სახელმწიფო შორის დაპირისპირებაზე. ხო, აქ არის საუბარი, ვთქვათ, ერთი ქვეყნიში ცხოვრება ადამიანებს, რომლებიც პირადად იცნობენ ერთმანეთს. ხო, ეს არ არის, ვთქვათ, ერაყის და ირანის ბრძოლა, რომლის შემდეგაც ახლა სახალხო დიპლომატია როგორ უნდა გამოუყენო გაუგებარია. მაგრამ როდესაც საუბარია იმაზე, რომ ჩვენ გვერდიგვერ ცხოვრობთ, ყველანი ერთმანეთს ვიცნობ, არც ისინი არიან ბევრი და არ ჩვენ ერთმანეთს. ალბათ სახალხო დიპლომატია მართლაც არის უფრო კარგი გზა, ვიდრე ვთქვათ, ხელისუფლებების, თუ ეგრეთ წოდებული ხელისუფლებების, თუ სეპარატისტული ხელისუფლებების, როგორც უწოდებენ, ხო, იმის დონეზე საუბრობს, ხო? ჩაოლებრივი ხალხის ურთიერთობა ალბათ უფრო მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, როდესაც დიალოგი წყდება ადამიანებს შორის, ცოტა ხანში უკვე პატუსებული კალაშნიკოვი ამუშავდება ეს ასეა. ანუ ნებისმიერი დიალოგი, ნებისმიერ დონეზე წარმართული ეს არის გადამჩენელი ამ ორი ხალხის ურთიერთობის. ახლა თქვენ ბრძანეთ რომ არც ისინი არიან ბევრი, არც ჩვენ ავართ ბევრი და სამწუხაროდ აი სიტყვა ხო უზარმაზარი მნიშვნელობის არის. პირველი იყო სიტყვა რა. იყო ერთი კარგი ქართველი მწერალი, რომელმაც განსაკუთრებულად დაძაბულ პერიოდში იგივე აფხაზებზე დაწერა ლექსი, სადაც მოიხსენიებს ის რომ ნუ ერთი სტადიონი ხალხი ხართ და ეხლა რა არის ახლა რა რა გააჭირეთ საქმე და ასე შემდეგ. მე მახსოვს თბილისში ჩემი მეგობრები არ არიან ცოცხლების შესანიშნავი წერლები იგივე ბადრი ჭოხონელიძე, ჯემალ თოფურიძე ვახშფოთდნენ. კარგი ის ერთი სტადიონია, მაგრამ ჩვენ სამი ვართ. ნუ შეიძლება ორი სტადიონი ვართ. იმის შემდეგ ხუთი ვიყოთ. ჩვენა ხუთი ვიყოთ, ხო? არ შეიძლება ესეთი საუბარი, მაგრამ იგივე სახალხო დიპლომატი ხარ თქვით რომ იცნობენ ერთმანეთს, ხო? აი ამ შეხვედრების და ეს დიალოგი, ეს საუბარი, ეს სიტყვა, აი მოქმედებს რაღაც საოცარი მაგიური ძალი. თქვათ, მე ხუთი შეხვედრე ვარ აფხაზებს, როდესაც ვეუბნები, აი შენი მეზობელი ცხოვრობ ჩემს ახლოს და მოკითხვა შემოგითვალა და იხსენებ და სათევზაო როგორ ვიყავით ან თქვა და სადღაც ვიმოგზაურეთ და ასე შემდეგ და აი სულ სხვა კაცი ხდება და მეუბნება რომ აბა ჩემგან მოკითხვა გადაეცი და რომ ჩამოვდივარ იქიდან ძალიან ბევრი ისინი მაგ ტელეფონებს მიწერენ მისამართებს სახელი და გვარი რომ აი იქნებ მოძებნო გონი ამ სასტუმროში და მე ვეძებ ხოლმე მათ იმიტომ რომ აი ამას უჭირავს ჩვენი ურთიერთობა ნებისმიერი ადამიანი ეძებს სახლთან სამ ქვეყანაში
და ეს საყრდენი არის ადამიანთა ურთიერთობაში, როგორც ეგზიუპერის სიტყვები ძალიან ხშირად შეერდა ერთ დროს და ბოლო დროს იშვიათად გვახსენდება, რომ ადამიანთა ურთიერთობა ეს არის ყველაზე დიდი ფუფუნება. სწორედ ამ დიდ ფუფუნებას მოვაკვდეთ ჩვენ ამ ომების გამო. და ეს ფუფუნება დაიწყება იმ დროს, როდესაც წავა ეს საუბარი, დიალოგი და ასე შემდეგ. რა პერსპექტივა აქვს, რომ წავა ეს დიალოგი? რამდენად არის შანსი? თქვენ ქართულოს ცნებაში ხართ ახლა უკვე, ამჟამად თავისთავად ხდია მუშაობთ ამ საკითხებზე, რასაც ხოთი დიდი კონფლიქტების მოგვარება ქვია, ხო? მე არ გთხოვთ ახლა ზუსტი პროგრამის მოყოლას, ფესმის რთული საკითხია, შეიძლება ხა ამის დროს არ აგვაქვს, მაგრამ რა აღაძლებთ თქვა იმის შეგრძნებას, რომ რაღაცა შეიცვლება ამ თვალსაზრისით? ხო, ну, პირველისად ვიტყვი, რომ ბევრი თანამოაზრე არის ქართულოს ცნებაში, ჩემი, მეც მათი თანამოაზრე ვარ. და ჩვენ ერთნაირად უღურებთ ამ პრობლემას. დიალოგიდან, საუბრიდან უნდა დაიწყოს ყველაფერი და გადაწყვეტილების მიმღებმა ადამიანმა უნდა, ასე ვთქვათ, დააგვირგვინოს ეს შეხვედრები და გავაგრძელოთ ეს. ჩვენი უბედურება ის იყო, რომ მეც მიმაჩნია, რომ ომების აცილება, მაგვისტოს ომების რა ძველი რა ახალი ომის თავიდან აცილება შეიძლებოდა, უნდა ყოლოდა ჩვენ ლიდერები, როგორც ძველ დროს იყო, როგორც თქვა სოფლის კაცი რომ იტყოდნენ და ასე შემდეგ. არ ყავდა ესეთი ლიდერები, კი ყავდა პოლიტიკური ლიდერები, მაგრამ იყო იმ დროს პერიოდი და ახლა სამწუხაროდ იმ ინერციით ავართ, როდესაც აი ეს პატრიოტული რაღაც პათოსი მოწოდება ომისკენ და ასე შემდეგ. ხალხს მოწონს თითქოს, თუ ესეს თავზე მოხეულია, ხო, აი რაღაც ნუ დაიყვირებს და ყველა უ დაიბარას ესეთი ამო, ესე არ არის იმის შეგრძნება, როგორც ჩანს თქვა მოსახლეობაში, ხალხში, რომ მშვიდობა უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე რაღაც ურაპატრიოტული განცხადებები. ხო, ამას კიდევ მიტანა უნდა ხალხთან და ამას უნდა კიდევ ჩაფიქრება და ამას უნდა ხანდახან განდეგილივით უნდა იცხოვრო. ახლა ჩვენმა ხალხმა იცის მშვიდობის ფასი, როიმ ვიხსენებ ახლა დიდომებს, თქვა და მამაჩემის ომი იყო, მეორე მსოფლიო ომი, სამხედრო კაცი იყო, ოფიცერი და ის ბევრს მიყვებოდა ომზე და მაშინ როგორც გახსოვთ გერმანელი ერი, რომელიც არის ფილოსოფიისა და მუსიკის ერი, აი პროფესორებმა ავტომატები აიღეს, როდესაც ჰიტლერმა მოუწოდა რომ ჩვენ ვართ ყველაზე კარგები, ჩვენ ვართ საუკეთესონი და როგორ შეიძლება რომ ჩვენ არ უმართავდეთ პლანეტას და ჩვენ უნდა აღმოსავლეთისკენ ვიავდეთ. სიმღერა არის ეს ცნობილი მარში მათ, რომ გული მიმიწევს აღმოსავლეთისაგან და ეს ხალხი დაიძრა და მე საბოლოოდ როდესაც ნახეს ყველამ თუ რა იყო ომი, საერთოდ ომი ყოველთვის ისხება რომანტიკულად. გახსოვთ გაცილებები, პირველი მსოფლიო ომის ფოტო არქივი, მეორე მსოფლიო ომის დროს ყვავილებით, მუსიკით და ყოველთვის არის ესეთი ისა იმედი, რომ ეხლა ჩვენ ვართ უძლიერესი, ჩვენ ეხლა დავანგრევთ მოწინააღმდეგეს და ამას სულ უნდა ერთი კვირა, მეტი არა. ეს განვიცადე ჩვენ ასეთი განწყობები. იქ მეორე მხარეს ანალოგიურად ვფიქრობენ, რომ ჩვენ ვართ უძლიერესები, იმიტომ რომ არასოდეს იმდენი ტყუილი არ ითქმება, რამდენის ომის დროს, ომის წინ და არჩევნების წინ. ხო, ჩვენ ამ ტყუილების სიმაში ვართ, ოკეანეში, ხო? ხო, და მერე კიდევ აი საინფორმაციოები რომ ჩვენებმა გაანადგურეს, თქვა 10 ტანკი, 1000 მებრძოლი დახოცეთ, ანალოგიურად შეიძლება მოისმინო მეორე მხრიდან. ანუ ადამიანებს ხშირად გვავიწყდება, რომ ეს ჩვენი სამშობლოა და გვიყვართ, რა თქმა უნდა, მაგრამ იქ კიდევ ის ვიღაცის სამშობლოა და ანალოგიურად მასაც უყვარს. ანუ დედამიწა არის სამშობლოების გაერთიანება, სამშობლოების პლანეტაა ესა და ამიტომ ან ყოველთვის ხანდახან ვიწროვდება ადგილი, ხან რაღაცა ხდება და აი ამ სამშობლოებ ვერეტევიან მოკლედ დედამიწაზე და მერე ომი მთავრდება რით? უკვე ერთი წერდა, ერთი ჯარისკაცი ჩანაწერები მაქვს დაგეთხული, რომ მე როცა ნახე მაპატიეთის შედარება, მაგრამ როცა როგორ ყარს ჩემი მოკლული მეგობარი სანგარში და ვერ მარხავ და აი ესე ვარ თან წვიმაში და უბედურებაში, მე მივხვდი რომ რა უბედურებაა ომი. შენ ჩერდება ადამიანი. არის ერთი თეორია, რომლის მიხედვით ყოველ 20 წელიწადში ახალი თაობა რომ მოდის, მას ავიწყდება ის რაღაც და გენეტიკური მახსოვრება რაღაც შლუნგდება და ისევ პათოსისკენ მიიწვევს. მაგრამ ჩვენი საქმე მაინც სხვა არის. აფხაზებთან და ოსებთან მაინც აი ეს დამოკიდებულება ბევრად უფრო ფაქიზად უნდა წარგვემართა და ბევრად უფრო კარგად გამოგვეყენებინა ის გამოცდილება, რაც ჩვენს ხალხს აქვს და იმ ადამიანების გამოცდილება და რომელიც ისწავლე და მომავალში ესე შეესწავლოს აღარ. არა, მე იმედი მაქვს, იმიტომ რომ ჩემი ერთ-ერთი პირველი და საყვარელი მწერალი ის ილია ჭავჭავაძეა, რომელიც გვეუბნება, რომ აი შენ ხალხს უნდა უთხრა მწარე სიმართლე, იმიტომ რომ ამაში არის დიდი სიყვარული და გარდა ამისა ყოველთვის ჩვენ ველოდებით ხოლმე, მაგრამ მომნანიე პოლიტიკოსები ჩვენთვის ბუნებაში არ არსებობს. ასეთი ვიცი ვაცლავ ჰაველი, რომელიც ამბობდა, რომ ყველაზე მეტად საკუთარი სინდისის მეშინია.
როცა მას პრეზიდენტი იტყვის, ეს ბედნიერია ის ქვეყანა, იმიტომ რომ ის კაცი თავიდან იწყებს, საკუთარი თავიდან, თუ რა მოხდება, თუნდაც წყალდიდობა ან თქვა და ჩემი ბრალი ხო არა, რომ ვიფიქრებ კაცი, აი ასეთი ხალხი გვაკლია და ამ დროს ნომებიც ნაკლებად იქნება. და აი მოწინააღმდეგესაც, მტერსაც, ყველას უფრო ეყვარები, ვიდრე მანამდე უყვარდი ამ პატივსემდე, ან შეიძლება არ ექცემდა საერთოდ პატივს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო. ძალიან საინტერესო საუბარი იყო. კიდე გავაგზავნოთ სხვა დროს. მე ყოველთვის მიხარია. მადლობა. სიამოვნებით. სიამოვნებით ყოველთვის დაბადებით. ვერ მოასწარით ეხლანდელ პოლიტიკურ თქვენ კარიერაზე საუბარი და ამისთვის მე საუბარი შევხვდეთ. ცერალი და პუბლიცისტი გურამოდი შარე იყო ჩვენი სტუმარი. გააცემა შემდეგ ნაწილში კი ადვოკატი შალვა თადუმაძე თემაზე, რომელიც ბოლო პერიოდში განსაკუთრებული განხილვის საგნად იქცა. მატრიცაში ეკა ბერიძის ვაჟზე გამოცხადებული ძებნა და გამოძიების დეტალები. რეკლამის შემდეგ. ორი დღის წინ ცნობილი გახდა, რომ ეკაბერიძის შვილზე საერთაშორისო ძებნა გამოცხადდა. გამოძიების ინფორმაციით, ბექა ჯიბლაძე მორაგვისტოს შელაპარაკების გამო თბილისის ერთ-ერთი ბარის მინტანს თავის არეში ცივი არაღის ჭრილობები მიაყენა და ადგილიდან მიიმალა. სისხლის სამართლის საქმე სამი მუხლით, მათ შორის განზრახ მკვლელობის მცდელობის მუხლითაც აღიძრა. გამოძიების დეტალებით მატრიცაში ადვოკატი შალვა თადუმაძე. საღამშვიდობის შალვა მაგრამ საღამშვიდობის მოდი მოკლედ გაგვიყვეთ საქმის არსში. ესე იგი არასწორად გავრცელებულია ჯერ ერთი ინფორმაცია, როდესაც სამ უხზია საუბარი, იქ ორი მუხლე უბრალოდ ტექნიკურად ესე იწერება, განზრახ მკვლელობის მცდელობას ემატება დანაშაულის მცდელობის მუხლი და გამოდის 1900 მერვე მუხლი ერთობლიობაში. ხა რაც შეეხება საქმის მასალებს, საქმის მდგომარეობას, უფრო სწორად საქმე შემდეგში მდგომარეობს. ესე იგი, 2 აგვისტოს ღამით არ ვიცი როგორ და რანაირად რაღაც მოხდა, მოკლედ 2 აგვისტოს ღამით ბექა ჯიბლაძემ აბსოლუტურად ლეგალურად გადაკვეთა საქართველოს საზღვარი სასაზღვრო პუნქტით. პასპორტი და ყველაფერი დაფიქსირებულია და გადაკვეთა ოფიციალურად არის დაფიქსირებული. ამის შემდეგ 3 აგვისტოს დაახლოებით 3 საათზე ბექა ჯიბლაძის მეუღლეს ურეკავენ პოლიციის განყოფილებიდან და ეუბნებიან, რომ მისი მეუღლე გამოცხადდეს განყოფილებაში. მისი მეუღლე პასუხობს, რომ ის ვერ უკავშირდება და არ იცის შესაბამისად სად არის, ამ ინფორმაციას ვერ მიაწვდის, აქედან გამომდინარე, ანუ ჩემი მედზე არ იყო სიტუაცია შეიქმნა. ამის შემდეგ განუმარტავენ, რომ ესე იგი მის წინააღმდეგ აღძრულია სისხლის სამართლის საქმე, 5 საათამდე გამოცხადდეს ადვოკატი წინააღმდეგ შემთხვევაში, ჩვენ ჩავთავთ. რატო 3 საათი ღამის 3 საათი? არა, დღეს 15 საათი. 15 და გამოცხადდეს ადვოკატი წინააღმდეგ შემთხვევაში, ჩავთავთ სახაზინო ადვოკატს და წავიყვან საქმეს მის დაუსწრებლად. ამის შემდეგ დამიკავშირდა მე 5 საათზე მივედი საგამოძიებო ორგანოში, განმიმარტეს და მითხრეს, რომ აღძრულია საქმე განზრახ მკვლელობის მცდელობაზე და ჯგუფურ ხულიგნობაზე. მათთვის ცნობილია, რომ ბექა ჯიბლაძემ დატოვა საქართველოს ტერიტორია და თავად ცნობა მაჩვენეს, რომელიც საბაჟოდან არის ამობეჭდილი და თავის სურათები და ყველაფრით, და მითხრეს, რომ ესე იგი ბრალი უნდა გადმოგცეთ. ეს უკვე 5 საათია, 5 საათზე ხდება ბრალის გადმოცემა, შემდეგ იწყება როგორც ბრალდებულის ადვოკატისთვის სამადებულო მტკიცებულებების გადაცემის ოქმის შედგენა, მტკიცებულებები დაახლოებით ეს 200 გვერდამდეა შესაბამისად ტექნიკურად წარმოგიდგენიათ რა დრო დაჭირდებოდა მის ამობეჭდვას და ამის შემდეგ ვაფორმებთ ოქმს, რომ მე ჩავიბარე ეს მტკიცებულებები, დაახლოებით იქნებოდა 6-20 წუთი, შეიძლება ნახევარიც, და მეუბნებიან, რომ 6 საათზე იქნება პროცესი, რაც უკვე ნიშნავს იმას, რომ ბექა ჯიბლაძეს დაცვის უფლება ჩამოერთვა. და რატომ? ერთი რო ადვოკატი მონაწილეობს, ეს არის დაცვის უფლება, მაგრამ როგორ მონაწილეობს ადვოკატი და რა შესაძლებლობა აქვს, ეს მეორე საკითხია. მაშინ როდესაც გამოძიება სასამართლოსთან ერთად 72 საათი ჰქონდა იმისთვის, რომ თქვათ აღკვეთილ ღონისძიება გამოიყენებია პირის წინააღმდეგ, ამ ყველაფრისთვის მან დაჭირდათ 3 საათი. მე ვთქვი, რომ შესაძლებელია საქმის მასალების გადახედვის შემდეგ მე შევძლო და დავარწმუნო ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი, რომ ის გამოცხადდეს საგამოძიებო ორგანოებში, ბუნებრივია იმ მტკიცებულებებით, რომლებიც საქმეში არსებობს, მე ამას შევძლებდი და რაც არსებობს საქმეში ამას ქვემოთ მოგახსენებთ და მათ თქვეს, რომ არა, 6 საათზე პროცესია ჩანიშნული, უნდა მივიდეთ 6 საათზე. 7-ის ნახევარზე დაახლოებით დაიწყო პროცესი. პროცესზე განიხილებოდა შუამდგომლობა პროკურორის, რომ ბექა ჯიბლაძის მიმართ და
თანამზრახველის მიმართ გამოყენებული ყოფილიყო აღკვეთი ღონისძიება, შემდგომობა მოიცავდა იმას, რომ გამოყენებული იყო პატიმრობა. სამართალდამცავი ორგანოების მიზანი ძირითადად უნდა იყოს საქმეზე სრული ინფორმაციის მოპოვება. თუ ვინმე მიცოდა ამ საქმეზე სრული ინფორმაცია, იყო პირი, რომელიც დაკავებულიყავთ და თუ არსებობდა საკმარისი მტკიცებულებები და მე ვთვლი, რომ არ არსებობს, ეს ინფორმაცია იცოდა ბექა ჯიბლაძემ. და პირველი რაც ინტერესი უნდა ქონდათ, უნდა ეკითხათ ბექასთვის, რა მოხდა, როგორ მოხდა, იყო თუ არა პირობითად განზრახვა იმ ქმედებაში, იმიტომ რომ საკმაოდ ძიმე მუხლი განზრახველობის ცდელობას მხოლოდ და მხოლოდ მტკიცებულებად ყოფნის იმ პირის ჩვენება, რომელმაც ჩაიდინა ეს დანაშაული. ანუ განზრახვაზე ვერავინ, ვერც ექსპერტი, ვერც მოწმე, ვერავინ ვერ ისაუბრებს. აქედან გამომდინარე, ამოცანა უნდა ყოფილიყო, რომ როგორმე ბექა ჯიფლაძე გამოცხადებულიყო საგამოძიებო ორგანოში და მიეცა ჩვენება. სასამართლოზე მე ვთქვი, რომ უბრალოდ არ დავეთანხმე შემდგომობას და შევთავაზე გირავნობის გამოყენება იმ თვალსაზრისით, გირავს გამოყენება იმ თვალსაზრისით, რომ ბექა ჯიბლაძე გამოცხადებოდა არასაპატიმრო ღონისძიება, უფრო ადვილი იქნებოდა ჩემი მხრიდან მისი დარწმუნება, გამოცხადებოდა, მისცემდა ჩვენებას, მაგრამ როგორც ჩანს საგამოძიებო ორგანოს და სასამართლოს არ აქვს სურვილი, რომ სრულყოფილად იქნეს დაფიქსირებული პოზიცია, რადგან უკვე საქმის მასალებიდან ჩანს, რომ ბექა ჯიბლაძის ჩვენება არსებითად შეცვლის საქმეში. კარგი, დაუბრუნდა საქმის არს. ლაპარაკი არის იმაზე, რომ მოხდა შელაპარაკება მიმტანთან და ერთ-ერთი გავრცელებული ვერსიით ბექა ჯიბლაძემ ჯიბიდან ამოიღო დანა და მიაყენა ამ იმპანს მრავლობითი ჭრილობები სახის არეში და თირკმელში. თუ ვიცი საქმეში არ არის, როგორ არის დაზარალებული თვითონ, არ ვიცი, მე რამდენადაც ვიცი საექსპერტო დასკვნის მიხედვით მას არ აქვს მძიმე დაზიანებები, რომლებმაც შეიძლება სიცოცხლისთვის შეუთავსებელი გახდეს. აქედან გამომდინარე, ჭრილობები, რომლებიც თქვათ დაფიქსირებულია სახის არეში და ფერდის არეში, არ არის ჭრილობა, რომელიც განზრახ მკვლელი იყენებს თქვათ მიზნის მისაღწევად. გარდა ამისა, საქმეში ესე არ არის, რომ ჯიბიდან დანა მოიღო. არა, ესე გავრცელდა ინფორმაცია. საინტერესო არის პირველი ნაწილი ამ საკითხის, როდესაც საპატრულო პოლიცია შედის შეტყობინება და შეტყობინების ფურცელში დაფიქსირებულია, რომ ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე ერთ-ერთმა პირმა შუშის ჭურჭლით მიაყენა ჭრილობა მიმტანს სახის არეში. იქ არ არის საუბარი ფერდზე, არც თირკმელზე, არც ღვიძზე, არც ერთ სხვა ორგანოზე. სახის არეში მიაყენა ჭრილობა შუშის ჭურჭლით. ამის შემდეგ სისხლის სამართლის საქმე, აბა დანასაიდან გამო, თანმიმდევრობა არის შეტყობინება და აღიძრა სისხლის სამართლის საქმე ფაქტზე და ფაქტზე უკვე აღიძრა სისხლის სამართლის საქმე განზრახულობით ცდელობა. შუშის ჭურჭლით სახის არეში ჭრილობის მიყენება არ გულისხმობს განზრახ კვლელობის ცდელობას და შესაბამისად გამომძიებეს და პროკურორს არ უნდა ქონოდათ საფუძვლიანი ვარაუდი, რომ ჩადენილია ამ სახის დანაშაული. შემდეგ ბრალში ვკითხულობთ, რომ ბექა ჯიბლაძემ ურთიერთშენაპარაკების ნიადაგზე განაცხენებულმა, ეს მნიშვნელოვანი იურიდიული ტერმინია ამ საკითხში, განაცხენებულმა დანით მიაყენა ჭრილობა სახის არეში და ფერდის არეში. აქ თუ ჩვენ საუბრობთ განზრახულობის ცდელობაზე, სიტყვა განაცხენებული უკვე მიუთითებს იმაზე, რომ არსებობდა ვთქვათ რაღაც განაცხენების ხარისხი და სისხლის სამართალში არსებობს განაცხენების ხარისხი, როგორც ჩვეულებრივი განაცხენებიდან, ისე დამთავრებული აფექტამდე. აქედან გამომდინარე, სულიერი აღელვების ფარგლებში შეიძლებოდა ეს ქმედება ვინმეს განეხორციელა. თუ არის ამოღებული ან დანა, ან შუშის დანაშაულის იარაღი ამოღებული არ არის. გამომდინარე იქიდან, რომ დანაშაულის იარაღი არ არის ამოღებული, პლუს ამას საგამოძიებო დოკუმენტებში ერთგან დაფიქსირებულია შუშის ჭურჭელი და მეორეგან დაფიქსირებულია დანა, ამ ნაწილში საკმაოდ ბევრი ეჭვი არსებობს და კითხვის ნიშანი. რაც შეეხება ეხა თავად კვალიფიკაციას, თუ ვთქვათ გამოძიება ნორმალურ ქვეყანაში საქმეს აღზრავდა სხეულის მძიმე დაზიანებით ან ნაკლები დაზიანებით, ხო, ხარისხების მიხედვით, შესაბამისად სასჯელის მოლოდინით დანაშაულის ჩამდეს არ ექნებოდა მაღალი და შესაბამისად შესაძლებლობა არსებობდა, რომ ეს პირი როგორმე გამოძიებასთან მოსულიყო. არ არის ბარში ხო ორი ადამიანი არ არის, ვინც იჩუბა ამ შემთხვევაში ბექამ და მიმტან ბარში ბევრი ადამიანი დაკითხულები არიან, ყველანი აფიქსირებენ, რომ ეს არის უცხო პირი. შემდეგ ხდება ამ პირის ამოცნობა ძალიან ბევრ კითხვის ნიშნებს. არა, რა მოხდა ამ შემთხვევაში? ჩხუბი მოხდაო, რის შემდეგაც რომ ერთ-ერთმა მათგანმაო ჭრილობა მიაყენა დანითო შეტყობინებაში შუშის საგნით. ზოგი ამბობს, რომ მას არ დაუნახე რითი მიაყენა, მაგრამ ფაქტია, რომ მიაყენა ჭრილობა.
არიდგა კამერები არ კამერები რომლებიც ბარში იდგა არ უყურებდა ჩკობის ადგილს შესაბამისად ეს მასალა ვიდეო ფირზე არ არის აღბეჭდილი რა შეიძლება ეხა თავად ამოცნობის საკითხს ამოცნობა არის ჩატარებული იქ არის დადგენილი წესი რომ პირები რომლებიც ამოსაცნობად წარედგინება უნდა გაუდნენ ფიზიკურად ერთმანეთს ნუ აქ საკმაოდ ბევრი კითხვის ნიშანია გარდა ამისა ამოცნობა არის ჩატარებული საპასპორტო სურათი და ეხა მოგიხსენებათ საპასპორტო სურათი რამდენად განსხვავებულია რეალობასთან და თქვათ ასაკობრივი სხვაობა ამ შემთხვევაში არის დაახლოებით 5 წელი იმიტომ რომ საპასპორტო სურათი არის 18 წლის ასაკში 23 წლის არის ბექა 22 არის ბექა შესაბამისად 4 წელი სხვაობა აქედან გამომდინარე ესეთი სამსახა მითითება რომ ანუ დაშვება იმის რომ ადამიანმა პასპორტის სურათში ამოიცნო 4 წლით უფროსი ადამიანი ესეც კითხვის ნიშნებს აჩენს სასამართლო ეს ყველაფერი რასაც თქვენ ყვებით მოდი ესე შევხედოთ შეკერილი საქმეშთაბეჭდილება მტკიცებულება მტკიცებულების ერთობლიობა მე იურიდიულად მაძლევს საფუძველს რომ თქვა რომ ბექა ჯიბლაძეს დანაშაული არ ჩაუდენია რადგან არ არის მტკიცებულებების ერთობლიობა რომლებიც გონივრულ ეჭვს მიიღო ობიექტურ ადამიანს შეიძლება ადვოკატის ობიექტურობაზე ვიდაოთ იმ შემთხვევაში როდესაც ეს დაცვას ახორციელებს მაგრამ მაშინ როდესაც თქვათ სტანდარტი არსებობს მტკიცებულებების და არ არსებობს იარაღი არას და თავად საპროცესო დოკუმენტებში შეუთავსებლობა იარაღის ნაწილში ამოცნობაც მთლად კანონიერად არ არის ჩატარებული და პლუს ამას კვალიფიკაცია არის შეგნებულად დამძიმებული, ეს მიუთითებს, რომ გარკვეულწილად რაღაც ინტერესი არსებობს. და ეს ინტერესი რო არსებობს, გამომდინარეობს იქიდან, რომ საკმაოდ კურიოზული გადაწყვეტილება მიიღო სასამართლომ და თქვა, რომ ბექა ჯიბლაძის მიმართ უნდა გამოყენებული იქნეს პატიმრობა, იმიტომ რომ იგი არ მიემალოს გამოძიებას. როდესაც ეს არის ხო, ის არ არის საერთოდ არ ურთიერთობს გამოძიებასთან, შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ ის მიმანულია და ერთადერთი ამოცანა რაც უნდა ქონოდა, მას ესე ტაქტიკურად რო თქვათ, უნდა მოეწყო რაღაც ხაფანგი, რომლითაც მოიტყობდა დანაშაული ჩამდნენ პირს. ან ეთქვა რო თქვათ, მე ვიყენებ გირაოს და ამის შემდეგ დანაშაული ჩამდნენ პირი გამოცხადებოდა და იკითხებოდა თუ განზრახულობის ცდელობა დაფიქსირდებოდა, შემდეგ შეეცვა მას აღკვეთი შეეცვალა, ან აღკვეთის არ შეცვლის შემთხვევაში სასჯელი განესაზღვრა და თქვათ, ის თავისუფლების აღკვეთა იქნებოდა რასახით იქნება, მაგრამ ამის ინტერესი გამოძიება და სასამართლო გამოძიებამ დააპატიმრა ადამიანი, რომელიც არ არსებობს. უბრალოდ სასამართლომ დააპატიმრა ადამიანი იმ მიზეზით, რომ არ მიემალოს გამოძიებას და ეს ადამიანი არის რეალურად მიემალული და საერთაშორისო ძებნა გამოცხადებული, ამდენადაც მასმედიის საშუალებით ვიგებ, რადგან 14 სექტემბრამდე მე არ მაქვს შესაძლებლობა მტკიცებულებების გაცვლის, ანუ 5 დღით ადრე პროცესი დანიშნავდა, შესაბამისად 14-ში დოკუმენტურად მეცოდინება, როდის რანაირად გამოცხადდა ძებნა ბექა ჯიბლაძეზე. ძალიან დიდი მადლობა ადვოკატი შალვა თადუმაძე იყო მატრიცის სტუმარი, დღეისათვის სულ ეს იყო გადაცემის დასრულებისთანავე კი ეთერში ვასილ მაღლაფერიძის კონსილიუმია, რომელშიც დღეს გოგა ხაინდრავა და ირაკლი ალადაშვილი მონაწილეობენ. ხვალამდე გიმშვიდობებით, მადლობა.